ინფორმირების ცენტრის ხელმძღვანელი ზვია ცაღამოშვილებისა. დაიკავეთ თქვენი ადგილი. გამარჯობა. თემა, რომელიც განხილვის საგანია, ბოლო კვირა და ჩვენ ყველა ვიცით, რას უკავშირდება ეს თემა, ძალიან ტრაგიკულ ამბავს, რომელიც მოხდა ბარნოვის ქუჩაზე. თუმცა მიზეზი უკვე თითქმის შეიძლება აღარ ახსოვდეს მათ, ვინც აღარც ახსოვდეთ მათ, ვინც საუბრობს აი ამ შეწყალების ფორმატებზე, მის მნიშვნელობაზე, აუცილებლობაზე, რა არის ამ შემთხვევაში დასაშვები, რა არ არის დასაშვები. მოკლედ ეს პოლიტიკური წრეებისთვის იქცა თავისივე შეფასებით, რაღაცა სპეკულაციურ თემადაც ერთი მხრივ და მეორე მხრივ პრინციპში რეალური სტატისტიკის მიხედვით გამოშვებულთა რაოდენობაც აღმოჩნდა, რომ ბევრია სხვადასხვა თქვათ ამნისტი თუ შეწყალებით და სტატისტიკაც არის გარკვეულწილად იმის შესახებ, თუ რამდენი ჩადის ისევ დანაშაულს. სწორედ ამ თემაზე გვინდა დღეს ჩვენ თქვენთან საუბარი. ხავატო ნანა, თქვენ დავიწყოთ, თქვენ აქტიურად მუშაობდით სხვადასხვა დროს თქვათ პატიმრების თემაზე, მათი უფლებების თემაზე, შემდეგ პოლიტპატიმართა სიასაც კარგად იცნობთ, ხომ? შეწყალების პროცესში ყოფილ ხართ სხვადასხვა დროს ჩართული, ხომ? ახლა არ ხართ, მაგრამ რამდენად საფუძვლიანია ასეთი კრიტიკა, როგორ ფიქრობთ, ერთი შემთხვევის, ძალიან მძიმე შემთხვევის თუნდაც გამო, ინსტიტუტის, რომელიც უშვებს ამ შეწყალებას? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. თუ შეიძლება პატარა კორექტირება შევიტან, ოდესაც ჩვენ საუბრობთ გათავისუფლებულ პატიმრებზე და ჩამონათვალში აღნიშნავთ შეწყალება, ვადამდელი გათავისუფლება, ამნისტია, მაშინ თუ ეს ყველაფერი ერთ ტაფაში უნდა მოხრაკოთ, ესე როგორ? მაშინ სასამართლოთი გამამართლებელი განაჩენებით გამოსული ადამიანებზეც ვისაუბროთ. ანუ ეს არ შეიძლება ერთ კონტექსტში იქნეს განხილული, იმიტომ რომ კონკრეტულ, ესე ვთქვათ, პროცესს, კონკრეტულ მოვლენას შეიძლება ჰქონდეს კონკრეტული პრობლემები და ოდესაც ჩვენ ვაერთიანებთ ამას ყველას, თითქოს საუბრობთ იმაზე, რომ აბსოლუტურად მთლიანობაში ეს არის მიუღებელი და დავაზუსტებთ, არ ერთიანებთ. ნახეთ ჩვენ რა კონტექსტი ავიღეთ. ამნისტია, რომელიც განხორციელდა, მასთან დევდა კრიტიკა. შეწყალების საკითხებს, აი პრეზიდენტთან დაკავშირებულს, მასთან ახლავს კრიტიკა. ჩვენ ამ კონტექსტს ვიღებთ და არა ყველაფერს. აი და ნახეთ, ჩვენ ვიღებთ საკითხებს, რაზეც სასამართლო დამდგარია უკვე. მაშინ უფრო დავაზუსტებთ. და სასამართლებული ადამიანების ვადაზე ადრე გათავისუფლებაზე ეს არც ერთი აქტის, არც ამნისტიის, არც შეწყალების, არც ადამიანთა გათავისუფლების, არც სასამართლოს მიერ გამამართლებელი განაჩენების, ასე ვთქვათ, აუგადმოხსენიება და მის მიმართ ანტიპი არის, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი ცივილიზებულ და დემოკრატიულ სახელმწიფოში. ანუ როგორც ასეთ მოვლენაზე არ შეიძლება. არა, როგორც მოვლენაზე არა. აი ამ მოვლენას ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში ახლავს თუ არა ხარვეზები, ამაზეც თუ ახლავს ხარვეზები, კონკრეტულად ამ ხარვეზებზე ვისაუბროთ და არა იმაზე, რომ შეწყალება ეს ყველაფერი. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვამბობთ, რომ ეს ცუდია. კონკრეტული ფაქტი მოხდა, კონკრეტული ცუდი შემთხვევა არის, გამომწვევ მიზეზებზე ვისაუბროთ და კონკრეტული ფაქტებზე ვისაუბროთ და არა შეწყალებაზე. დიახ, სწორედ ამას ვამბობთ. აი ის ფაქტი, რითაც ნინომ დაიწყო საუბარი. დიახ. შეწყალებული პატიმარი, რომელიც შემდეგ უმძიმეს ბრალდებაში ახლა მხილებული, ხომ? რა აჩვენა ამ კონკრეტულმა ფაქტმა კონტექსტის სისტემის ხარვეზი აჩვენა თუ არა ჩვენა? თუ შეიძლება ამნისტიასაც მოიხსენებ და ამასაც, თუ მომცემთ ამის საშუალებას და უფლებას. რაში მგონია პრობლემა, მთავარი პრობლემა დღეს იმის რაც მოხდა. მოვიტყვით, რომ ეს შეწყალება თუ რაც არის, რაც მოხდა, იმის მთავარი პრობლემა და კრიტიკა მართალია, ყოველთვის შეიძლება ახლდეს გარკვეულ მოვლენებს, მათ შორის, ოდესაც სიკვდილის გაუქმება იდგა ქვეყანაში, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში, ოდესაც თქვენ ცით ამნისტი ინტერნეშნალის მოთხოვნა არის, რომ ევროსაბჭოს წევრმა ქვეყნებმა უნდა უარი თქვან ასეთ განაჩენებზე. ამასაც ძალიან დიდი კრიტიკა ჰქონდა მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც, ყველაზე რბილად მაინც საქართველოში მიიღეს. ანუ კრიტიკა მთავარი არ არის, მთავარი არის, ეს კრიტიკა უნდა იყოს საფუძვლიანი, დასაბუთებული და არგუმენტირებული. ეხა დავიწყოთ ამ ორი მოვლენით და რატომ ვფიქრობ, რომ დღეს პრობლემა არის შეწყალებასთან დაკავშირებით. რატომ? მოდით შევადაროთ ამნისტია. მე მინდა გითხრათ, რომ ფართოფასშტაბიან ამნისტიაზე მე არ მიმუშავია, ამის ფიზიკური შესაძლებლობა აღარ მქონდა, რომ მე მუშავა. მე ვიყავ მხოლოდ პოლიტპატიმრების ამნისტიაში ჩართული და მოდით ამ ორ მოვლენას შევადარებ, იმიტომ რომ გამიჭირდება იმაზე ვისაუბრო, რაშიც მე თვითონ მონაწილე არ ვიყავ.
Вин ребулов да, монат гадац котилебепс машин да, вин ребулов гадац котилебепс эхла. Ругор мухда, полит пати марта, гатави суплеба. Черети ткани цитра мовлене бит узгода, кола перамас цин, исроб, ико картули оцнева мови да, им лозунге бит роса самартло, ико уса мартло, ром уамрави адамияни рочн, ико уканону да пати мребули ткани цитром, чуен машин вигавит, мтен соплеоши пирвел адгилзе, пати марта раудено бит, Европа ши вигавит марталя пирвел адгилзе, маграм, монацелем биро копилек оше дарабулим соплеоши, ика ци вигавит пирвел адгилзе, акинян гаум динарес, ძალიან სერიოზული პრობლემა ნამდვილად. Да, ამის პარალელურად იყო ის, რომ აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური პარტია აცხადებდა იმას, რომ მათ ყავდათ პოლიტიკური პატიმრები. Როგორ მოხდა ახლა ამ სის არსებობა, ძალიან კარგი იქნება თუ ამის შესაძლებლობა მომეცება. 2006 წლიდან შეიქმნა ჰელსინგის ჯგუფი. Укве, то есть как сказать, албат укавастани арсебода, просто укавас офиси его гамокане були. А чем твоїсь твіс, які у них гаєртіане були. А раз сам тавробу організація би, у них юрист би. Тумця чоен ма організація, політпати мартаси ще дгена дайц оріята сот хитрілден, да чоен пірвели політпати марит кон. И цитрусы, вот хорнике молашули, мтором я викавис, а дамени ромали чеведи пірвели, то нахе, а цам я би молашули. Ақидан დავიწყეთ ჩვენ, მაგრამ უკვე 2006 წელში ეს გახდა ორგანიზებული ხასიათი მიიღო ამან და მასში ჩაერთო ყველა მნიშვნელოვანი არასამთავრობო ორგანიზაცია, მათ შორის იურისტები მეკითხარით და ეს იყო ღია ჟურნალისტებისთვის და მათ ეწრებოდა ჟურნალისტები. Იქ 2006 წლიდან ვიდრე 2012 წლის ბოლომდე დგებოდა პოლიტპატიმართა სია იმის მიხედვით, რომელი ადამიანებიც მომართავდნენ კომისიას და კომისია იხილავდა. Თუმცა ჩვენ ვიცოდით ძალიან ბევრი შემთხვევები, როდესაც პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ადამიანები უარს ამბობდნენ მომართავთ კომისიისთვის და კომისიას ემსჯელა ამაზე, იმიტომ რომ ისინი ვერ უძლებდნენ სხვადასხვა ზეწოლებს, რომელიც ციხეში იყო. Მოდით ვილაპარაკოთ იმ დღიდან, რომ 187 კაცის სია ამ კომისიამ გადასცა парламент, маши, როდესაც парламентმა თქვა, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ განვიხილოთ ეს საკითხი და იმ ორგანიზაციებს, რომელსაც ნამუშევარი გაქვთ ამაზე, გთხოვთ მობრძანდეთ. იმ ორგანიზაციებს, ვისაც არ ჰქონდათ თავის დროზე ნამუშევარი პოლიტპატიმრებზე, თქვენც მობრძანდით. ეს იყო ფართო მიღება იმაში პარლამენტში და ყველას მისცა შესაძლებლობა ჩართული ყოფილიყო არასამთავრობო. ანუ რეალობა ჩვენ ის მივიღეთ, რომ პარლამენტმა, როდესაც ასეთი ნება გამოთქვა, ხელისუფლებამ გამოთქვა ნება, თქვენ უკვე გამზადებული ქონდათ და დაახვედრეთ ეს და ეს იყო თავარი, რასაც დაეყრდნო პარლამენტი. ეს იყო თავარი სია, რომელზედაც დაეყრდნო პარლამენტი. მაგრამ ამ 187 კაციდან ძალიან სერიოზული ნაწილი უკვე იყო გათავისუფლებული. გასაგებია. გადაიხსნა დაახლოებით პროცენტულად. პოლიტპატი მართა სიაში რა რაოდენობით ბევრი ვერ მოხდა 187-დან. არა, ეს ესენი ყველა მოხდა. რომელიც ითხოვდა ამას. ბატონი ემზარი იყო დევნილი, პოლიტპატი მართა. ბატონი ორ ნაწილად იყოფა, პოლიტპატიმრები და პოლიტდევნილები. ეხლა დავასრულებ თუ შეიძლება. შემდგომ შეიქმნა კომისია, რომელ კომისიაში შედიოდნენ, მე დავასახელებ რამოდენიმე გვარს. Нино Гвенетадзе, რომელიც დღეს უზენაესი სამართლოს ხელმძღვანელობს და მას გამოაქვს გადაწყვეტილებები საქართველოს სახელით, მერაბ ტურავა, რომელიც დღეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე, უჩან ანუაშვილი, რომელიც ყოფილი ომბუდსმენია, კახა კახიშვილი, რომელიც დღეს საჯავახსრულების მინისტრია, უამრავი ისინი იურისტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, აბსოლუტურად ყველა, ვისაც სურვილი ჰქონდა მონაწილეობის მიღებისა, და ასევე ეს იყო სხდომები ღია, საჯარო და ყველა შეეძლო მიიღო მონაწილეობა. არა, იქნებ შეწყალების კომისიასთან და მივიდა. გადავალთ ამ თემაზე ჩვენ ბევრი ბატონ კოტეს მინდა ვკითხო, აი რადგან უკვე დავიწყე ჩვენ საუბარი პოლიტპატიმრებისა და პოლიტდევნილების საკითხზე, ქალბატონმა ნანამ